Politikosები თან უჭერდება დამკლები ამ მასშტაბზე ძალიან ძიმე. რაჯობი ამ ხალხთან ურთიერთობა ძალიან. შარმაში ვინც არიან ეს არის იმედის მომცემი ძალიან სასიამოვნო და ამიტომ პოლიტიკოსებზე ძვირი ფიქრობა მე ძიმე რამ დამაკისრეს, რომ ცოტა რაღაც უნდა ვთქვა ორი საფუძვის განმავლობაში ალბათ დიდხანს არ გავაგრძელებ, მაგრამ მინდა იცოდეთ, რომ ბატონი რომანი ბევრ რამეს ერთად ძალიან ჯიუტი არის. ამ დარბაზში ძვირ შემოვიყვანეთ და ძვირ დავითანხმეთ, რომ ასეთი რაღაც პატარა შეგვიგარეთ. კატეგორიული წინააღმდეგია ყოველგვარი იუბილესი, დღეს იუბილეა. ჩვენ ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ კვეთხოვა ლეზო თაბუკაშვილის სახელობის თეატრისათვის მას ორი წიგნი, რომელიც ბატონ რომანთან დაკავშირებულია, გადავეცით ამ თეატრს და თქვენ საოცარ რამეს ნახავთ. ალბათ ძალიან მოკლე ხანშია გამოსტევი აგრები იქნება, მთავარია რომ ის იქნება წარმოდგენილი, ვინ არის რომან რუროა დღეს, ამას ყველაფერს კარგად ნახავთ. მე მეგონა რომ ვიცნობდი რომან რუროას, მაგრამ აღმოჩნდა რომ ძალიან ცდებოდი და ამ დარბაზშიც არიან ადამიანები, რომლებიც ფიქრობენ რომ ვიცნობენ რომან რუროას. მე მინდა ვთქვა რომ აღმოაჩინე კაცი, რომლის ბეჭები გაცილებით მეტი რამისთვის არის მზად და ისეთი რამეები აქვს გაკეთებული, რომელიც სახელმწიფო ქვეყანამ ძალიან ცოტა რამ იცის. ჭიდაობაზე მე არ ვსაუბრობ. თქვენ ნახეთ წიგნი. მე მინდა ვიცხოვრო ბედნიერებით სავსე სამშობლოში. ყველა სურათი რომან რუროას ეზოშია გადაღებული. ამ კალენდარშიც რა სურათებიცაა, ყველა სურათი რომან რუროას ეზოშია გადაღებული. ყველა ტექსტი, რომელიც ამ კალენდარზეა მოცემული, რომან რუროას გამოსვლებიდანაა მოღებული. ერთი რამე მიმატებული არ არის გარე. ჩვენ გვაქვს საქმე პიროვნებასთან, რომელმაც რაც ვერ შექმნეს სახელმწიფოებმა, არა მარტო ქართულზეა ლაბარაკი, თვითკმარი ეკონომიკა შექმნა საკუთარ ეზოში. და ის რაც იყო კდეყორე, უდაბნო, იმ ადგილზე გააშენა წალკოტი. როცა მთელი საქართველო თბილისისაკენ დაიძრა, ეს კაცი წავიდა სოფელში ოჯახით და შექმნა წალკოტი. მე ძალიან მწუხვარ, რომ ამდენი ტელევიზიის ქვეყანაში ეს დიდი სიკეთე, რომელიც დღეს ერთ კაცთან კი არ არის, დიდ ქართულ სიამაყეს ნიშნავს, ეს ძალიან ცოტა ვინმე ვიცის, თუნდაც ამ დარბაზში. მე იმიტომ გამოვედე, მე არ ვიცი ეს. მე როდესაც გავიგეს, მოსვენება დავკარგე და ჩემს მეგობრებთან ერთად, აი ვინცაც ხედავთ, მან გვარები არის, დავჯექით, რომ 5-6 დღის განმავლობაში მოგვემზადებინა წიგნი და საქართველოსთვის გვეთქვა: ნუტირი ხარ, მოწუწუნო, ამ ქვეყანაში, ამ ხაერის, ამ მიწის, ამ გარემოს, ამ ინტელექტის, ამ ადამიანების ქვეყანაში როგორ შეიძლება ცუდად ცხოვრობდე, როდესაც ერთმა კაცმა თვითკმარი ეკონომიკა შექმნა საკუთარ ეზოში. ეს რას ნიშნავს, რომ 2-3 წელი ეზოდან როარ გადავიდეს, არა მარტო ის 4-5 ოჯახი შუქიც ექნებათ, ქარის ენერგია აქვს, წყალიც ექნებათ, ბუნებით იღებს. ასე იგი ყველა სახის ბოსტნეული ეზოშია, ყველა სახის ხილი ეზოშია, ყველა სახის ფრინველი ეზოშია, ყველა სახის ცხოველი, რასაც ქვია რა მუშინაურებული ადამიანს ახსნავს ეზოშია. მე მინახავს რომან რუროა როგორ ეფერება და უმის ყველაფერ ამას ბუნებას. ეს არის ვაჟას მინდია დღეს, რომელიც ბუნებას ეფერება, ბუნების შვილია. თქვენს ბევრი ვინმე მას ისევე როგორ მე კიდე არ ვიცნობ, მე კიდე არ ვიცი, იმიტომ რომ ზოგჯერ რაღაცას რო ვეუბნები, რომელიმე რო ვკითხულობ, იმას ვეუბნები, რომ ეს ამ ფილოსოფოსისაა მეთქი და არა მე ვარ ვიცი, არ წამიკითხავს მაგივე, მაგრამ მე ვიცი, ანუ პრაქტიკულად ამ ადამიანს ბუნება, მიწა, ჰაერმა, ყველაფერმა იმ რასაც ნიშნავს, რომ სიკეთე აკეთოს კაცმა, მიწა ისეთი რამ, რომელიც კაცობრიობის მასზე დაუგროვებია დიდ ტვინებს, დიდ თავებს, დიდ ადამიანებს. ეს არის უმნიშვნელოვანესი რამ. წაიკითხეთ მისი ინტერვიუები, წაიკითხეთ მისი პუბლიკაციები. ჩვენ საქმე გვაქვს ძალიან სერიოზულ, მოღვაწე, დაფიქრებულ კაცთან, კიდე ერთხელ ვიმეორებ, რომლის ბეჭებიც ბევრი რამისთვის არის მზად. მე მინდა, ძალიან მინდა ვისურვო, რომ ქვეყანაში ალბათ არიან კიდე ადამიანები ამ განწყობის, რომ ჩვენ კი არ ვტიროდეთ, არამედ დავიბრუნოთ ის, რასაც ქვია მადლიერება და სიყვარული. გუში პატრიარქმა გვირგვინი დაადგა ყველაფერს და დაიწყო ის დიდი მოძრაობა. ბატონი რომანი ამბობს, რომ მინდა ვიცხოვრო ბედნიერებით სავსე სამშობლოში.
ბატონო, ბატონო, რომანმა არ უნდა იცხოვროს და ერთმა კაცმა კარგად ამბობს ის ამის თაობაზე, წარმატებული კაცი ვარ, მაგრამ ეს არაფერს ნიშნავს, თუ მთელი ქვეყანა არ იქნა წარმატებული. ჩვენი ეს არის გვინ, ჩვენ გვინდა ვიცხოვროთ ბედნიერებით სავსე სამშობლოში. გუშინ დიდი შეხვედრა პატრიარქთან, რომელიც შედგა, ჯერ ბედნიერება რო ქვეყანას ასეთი პიროვნება ხავს, გვირგვინი დაადგა. როცა ბევრმა ვინმე ვერ გაიხსენა, სწორედ პატრიარქმა მიიწვია და ვიყავით მასთან შეხვედრაზე და პატრიარქი არის შეწუხებული იმით, რითაც დაიწყო, რომ არა მარტო საქართველოშიო, მაგრამ მსოფლიოში და საქართველოში განსაკუთრებულად ავტორიტეტებს ებრძვიან, ავტორიტეტებს ებრძვიან, იმიტომ რომ ხალხი ადვილად დაიმონონ, ეს მისი სიტყვებია, ავტორიტეტებს ებრძვიან, იმიტომ რომ ღირებულებები წააქციონ და ადამიანებს ფასეულებები დაუკარგონ. გუშინ პატრიარქის გამოსვლა იყო უნიკალური, მით უფრო რომ გადაწყვეტილება ბატონ რომანთან შეხვედრის თაობაზე მან ქაშვეთში მიიღო 23 ნოემბერს, სწორედ გიორგობა დღე, სწორედ იმ დღეს, როცა მისი მესამდრე გამოაცხადა. და სწორედ ჩვენ ვართ ბედნიერი, რომ ამ შეხვედრაზე გუშინ პირველი შეხვედრა იყო, რომელსაც პატრიარქთან ერთად ესრებოდა მესამდრე, მეუფიშიო. ეს იყო ძალიან ადამიანური, ძლიერი, ღონისმომცემი და ამ დარბასაც უნდა გადაედოს ეს შეხვედრა. როდესაც პატრიარქმა თქვა, რომ თქვენ მიგიგნიათ ისეთი რამისთვის, რომელიც არის საოცნებო ჩემთვის, და რაზე იყო საუბარი? ახალგაზრდა კაცი ოთო ფალიანი, რომელიც გარაგარეთა შემოგვიერთება და ბოლოში თითქმის აიკითხავს აფხაზეთთან დაკავშირებით, მან ამ ახალგაზრდებს აქვს წინადე ვაქარიან, კიდე მათ წარმომადგენლები აქვთ ასეთი მოსაზრება, რომ საქართველო დაიქცა მაშინ, როცა თაობები დააპირისპირეს, როცა ვიღაცას უთხრეს, რომ შენ უნდა იყო და მამას და ბაბუას და იმის წინაფრის იმას ებრძოლეო. და ახალგაზრდები აღმოჩნდნენ ძალიან საინტერესო, მით უფრო ეს ოთო ფალიანი ძალიან ძლიერი, ძალიან საინტერესო თაობა მოდის პოეტების და მათ თქვეს, აქ არიან კიდევ მართალია წარმოადგენს როგორც ამ შემთხვევაში გუბერნიის ხელმძღვანელობას, მაგრამ როგორც პოეტი კაცი ბატონი გვასალია, უბრალოდ მინდა თქვა, რომ ამათში არის ასეთი აზრი, რომ ჩვენ უნდა დავიწყოთ დიდი მოძრაობა თაობათა ერთიანობისათვის. და ამ ბიჭებმა დაიწყეს მოძრაობა, რომ მომავალი წლის მაისში სპორტის სასახლეში შედგეს მადლიერებისა და პატივგების საღამო. და მანამდე იყოს ძალიან დაძაბული და ყველა დაუდგეს გვერდით, რომ ჩვენ როგორმე შევძლოთ ეს ჩატეხილი ხიდის დროთა კავშირი დაირღვეოს, რომ თქვა შექსპირმა, აი როგორ მოხდეს ამის გამთლიანება, აი ეს დიდი რამ დაიდეს ბიჭებს, ამ პატარა ბიჭებმა ბეჭებზე, როგორ მოხდა ეს? ისინი მივიდნენ ბატონ რომანთან და უთხრეს, თქვენი ბილო უნდა აღნიშნოთ. ბატონი რომანის პასუხი: არც ქვეყანაში ამის განწყობა და არც ჩემში ამის განწყობა, არავით არ იუბილეო. და უთხრა: ისეთი ხალხის იუბილეები არ აღნიშნეს, რომელ მე მერიდება ცხენია, რომ ჩემს იუბილეზე იყო საუბარია. და აი მაშინ სწორედ ამ ახალგაზრდებმა ესე დიდი გადაწყვეტილება მიიღეს. ჩვენ გუშინ პატრიარქთან გავიხსენეთ, ეს ბატონ ბაკურ გულუას ჰქონდა თავის დროზე ეს პუბლიკაციაში და მე გავიხსენეთ ისიც ეცნობოდა ამ შეხვედრას, რომ პატრიარქი როცა დაბრუნდა კვიპროსიდან, მან ბრძანა, რომ კვიპროსში უნიკალური რამ არის, უფროსი თაობის თავმომადგენლებს შექმნილი აქვს საბჭო, რომელსაც იმ ქვეყანაში პარალელურ მთავრობას ეძახიანო, ლამის აესია. ეს უფროსი გამოცდილი ადამიანები, ვის ბეჭებზეც იყო ქვეყანა, ეს ადამიანები იკრიბებიან, იღებენ გადაწყვეტილებებს. ეს არ არის აუცილებელი ხელისუფლებისათვის, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხალხმა იცოდეს, რას ფიქრობს ეს ხალხი. პატრიარქმა გუშინ ხაზგასმით აღნიშნა, რომ ეს ასაკეთებელია ჩვენთან, ამაზე ფიქრობდნენ. ბატონი მერაბერძენიშვილი, ეს უნიკალური პიროვნება, ბატონი რეზო ჩხეიძე, რომ უნდა გახსენება დღეს აუცილებელია, და სწორედ ამ ადამიანებმა ითავეს ესეთი რამ, რომ აი პატრიარქთან, სწორედ ამ თაობის ადამიანებთან დათათბირებით, ეს ვებერთან რამ გაკეთეს და გუშინ რაც ერთი მნიშვნელოვანი გადაწყდა კიდე, რომელსაც ყველას მხარდაჭერა ჭირდება. ბატონი რომანი ამბობს: სამთა ერთობაა საჭირო იმისათვის, რომ საქართველოში დიდი ერთობა შედგეს, ქვეყნის ნახევარი გარეთაა გასული. ამიტომ ჩვენ უნდა ჩავატაროთ ყოველთა ქართველ და საქართველოს შვილთა და საქართველოს მეგობართა მსოფლიო კონგრესი. მაგრამ ეს არ უნდა ჩატარდეს თბილისში, ეს უნდა ჩატარდეს 50-მდე ქვეყნის 80-ზე მეტ ქალაქში, სადაც კომპაქტურად ცხოვრობს ქართველობა. ან პედისუ ყუმართობის არის და დამაგვირგვინებელი იყოს ჩვენთან. პარალელურად მეცნიერება, თავრობა, ჩვენ ყველანი უნდა მუშაობდეთ იმაზე, რომ შეიქმნას მომავლის საქართველოს პროგრამა. და როდესაც შევიკრიბებით დიდ კონგრესზე, ეს წლის ბოლოს ნოემბრის თვეებში, მაშინ უნდა გამოვიტანოთ ეს დიდი პროგრამა, საქართველოს მომავლის პროგრამა. ამაში ხდება სამთაერთობა ხალხის,
ეკლესიისა და მთავრობის ხალხს ეს უნდა, ეკლესიას ეს განწყობა აქვს და პატრიარქმაზე არ მრავალადგის აღნიშნა, ამას შეგდება მთავრობის დიდი მხარდაჭერა პირიქით. მე ვიტყოდი, რომ მთავრობა წარმართველი როლი უნდა შეასრულოს ამ საქმეში. ეს არის აი ამ ადამიანების გადაწყვეტილება, ეს არის უნიშნულოვანესი რამ და ვარ ბედნიერი, რომ ყველაფერი ამის მონაწილე ვარ. ვარ ბედნიერი, რომ ამ ადამიანებთან ერთად არაერთჯის ჰქონდა შეხვედრა აი პატრიარქთან, სხვა პიროვნებებთან და კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ დავისვენენ, რომ დავცილდი პოლიტიკოსებს და ვარ ბედნიერი და ძარას ვიკრებ ყოველდღე, რომ ვარ ნიჭით და ტვინით სავსე ადამიანების გვერდით. ესენი არიან საქართველოს დიდი შვილები. პოლიტიკოსი ფიქრობს სკამზე, ესენი ფიქრობენ ქვეყანაზე და ქვეყნის მომავალზე. საქართველო უნდა დაეკნოს იმ ხალხს, ვინც ფიქრობს ქვეყნის მომავალზე. აი ეს არის თაობა. აი ასეთი ადამიანი, ასეთ თაობას წარმოადგენს ბატონი რომან როროა. ვარ ამაკი და ბედნიერი, რომ გავიცანი ახლოს, ერთად ვიყავით კიევსა და მინსკში და მე ვნახე მთელი მსოფლიოს მოჭიდავეები როგორი იყვნენ მის ირგვლივ. და დღეს ბატონო გოჩა ძაცუხოვი ამბობდა ერთ ასეთ რამეს, რომ მსოფლიოში ძალიან ცოტაა მოჭიდავე, რომელსაც ისეთი საერთაშორისო ავტორიტეტი ჰქონდა, აი როგორიც ჰქონდა რომან როროასო. მე ეს დავწუნდი, როდესაც ელბრუს თედეები, ჩვენი ოსი მეგობარი, კიევში რომ ჩავედით, მოვიდა და ამის დავჩუნდი. როდესაც ჩავედით აი მედვედის იუბილეზე, 80 წლის იუბილეზე, რომან როროა იყო ყურადღების ცენტრში. და ისეთი სიტყვა ბძანა, იქ მადლობა უთხრა ბელორუს ხალხს და უთხრა მადლობა ბელორუსიის პრეზიდენტს. ვეფხის ხაოს არის აქ შოთა რუსთაველის საზოგადოების ხელმძღვანელობა გვესწრება, გადაცა ვეფხის ხაოს არის. მეორე დღეს ზარი იყო ბატონ რომან როროასთან ბელორუსიის პრეზიდენტის და პირადი საჩუქრები გამოუგზავნა მას. ეს იყო უნიკალური რამ, ყველას გული დაწყდა. კარელინი გამოვარდა, ეს ყველაზე ტიტულოვანი ჩემპიონი გამოვარდა და თქვა, რომ რომან როროა აქაც, ესეთი სიტყვა გამოიყენა ესეთი რუსული, რომელსაც მე აქ არ ვიტყვი, მაგრამ აქაც გვაჯობაო ეხლა ქართული მარტივი სიტყვებით რომ თქვა და ყველა ოლიმპიას უთხრა, მოდი და ამ ღვინის და ამ ვეფხის ყავოსნის ფონზე გადავიღოთ სურათებს. ეს უნიკალური სურათიც არის ამ იმაში. ჩვენ გვყავს ამ დარბაზში არიან მოჭიდავეები, ფეხბურთელები, სპორტსმენები, კულტურის მოღვაწეები, ჩვენ გვყავს დიდი თაობა, დიდი ადამიანები. და ვარ ბედნიერი, რომ ამ ხალხთან არის დიდი ურთიერთობა და მე დარწმუნებული ვარ, რომ ხელისუფლება გაცილებით მეტი პატივით იქნება იმ ადამიანებისადმი, რომლებაც ასეთი რამ შეძლეს. შეძლეს ის, რომ ბეჭებით მოედანათ ქვეყანა, ენაც, მამულიც და სარწმუნოებაც. ე რომან როროას კალენდარი ძალიან დამაფიქრებელი კალენდარია ბევრ ამაზე. როცა რომან როროა ამბობს, ილია ჭავჭავაძემ თქვა, ქვეყანა ის არისო, რომელიც აწარმოებს იმას, რაც ქვეყნის გარეთ გადისო. არ მოусმინე ჩვენ სულიერ მამასო. ადამ სმიტს მაინც მოусმინოთო და მოყავს ადამ სმიტის ისინი. ჩვენ გვყავს პიროვნება, რომელიც კითხულობს ამ ფილოსოფოსებს, იცის და ჩვენ ამ ხალხის მიმართ მეტი დაფასება და ბედნიერება, ეს მეტი მხარდაჭერა გვჭირდება. ხელისგულზე სატარებელია ეს ხალხი. ეს არ არის იუბილე ბატონებო. იმიტომ რომ თვითონ არის წინააღმდეგი და ვიცი რომ ბოლოს გავაკრიტიკებს რომ იუბილე. ეს არ არის იუბილე. ეს არის შეხვედრა იმ დიდ ისტორიასთან და იმ დიდ საქმეებთან, რომელიც დაკავშირებულია ამ თაობასთან, რომან როროასთან. და პირველი სიტყვა ვინ თქვა? ანზორ ერქომაიშვილმა. არ არის ქვეყანა ბედნიერი, რო ყავს ანზორ ერქომაიშვილი. ივესალმოთ მასა ჩვენ წუხელ დაბრუნდა საფრანგეთიდან. ქვეყანას ასეთი პიროვნება ყავს. ის რა წიგნის გააკეთა ბატონმა არნოლდ გეგეჭკორმა, ეს არის საქართველო. ეს არის უნიკალური რამ, ყველა ოჯახში უნდა იყოს და მართაც ყავს ერთ პიროვნება, რომელსაც მე მგონი რომ მთელი მსოფლიო შემოიარა. და აქ სეგვის მეფე ბატონი ომარ ხეიძე დღეს არ არის, რამდენიმე პიროვნება უცხოეთში არიან. ესენი ხო ჩვენი დიდი ბატონი ტარიელ ხარხელაური. მე დარწმუნებული ვარ ბოლოს ალბათ იმ ლექსს აიკითხავს, რომ დავითობა აცნელიოდა ამ ხალხმა ხელი მოაწერა რეზო ჩხეიძის სახლში, როგორც მეცნიერებათა აკადემიაში ითქვა, ბოლო პერიოდში საქართველოში შექმნილი არც მინახავს. ამიტომ ჩვენ ცოტა უფრო შედარებით ახალგაზრდობა, ახალგაზრდა თაობა, თვითონ ისინი ჩვენ ბატონი რომანი, მე რომ ნახე აქ ჩვენ ერთი ოჯახი ვართ და ვიტყვით,
ადამიანი ოლიმპიური ჩემპიონი და 4-გზის მსოფლიო ჩემპიონი ხველი ამოყავს და ძროხას ველის პამიდორს უნის და თოხნის არც მენია ბედნიერება არ არის ქვეყნესაც შო ასეთ ადამიანებს ხავს და ასეთ ადამიანებს ხელის გულზე უნდა დარება ეს საღამო გვაქვს ჩვენ ასეთი ხალხია მემაში აგერ ბურთას ხურცილავა განსაკუთრებულად ზუზუაშვილი უზის გვერდი აგერ ჩვენი მანუჩარმა ჩაიძე ეს არ არის ბედნიერება რომ ესეთი ხალხი და სამქვეყანას მადლობა ამ თაობას ჩვენი თაობისაგან კიდევ უფრო ისეთი ახალგაზრდა თაობა მოდის რომელიც უფრო დიდ მადლობას იტყვის და დავაბურნოთ მადლიერება და სიყვარული და საქართველოს წავა წინ სწორედ ეს შეხვედრა დღეს კიდევ ხო ქალბატონ იზავე ფხვაძეს აი მართლაც უნიკალური რამის დაძმნებული ვარ იმიტომ რომ ასეთი რამეები მე ცოცხალ ადამიანზე ვიცი რომ გააკეთა ვესრებოდი ეს იყო გურამ დოჩანაშვილი მისი მეუღლე გვესრება აქ ბატონი გურამი ვერ მოვიდა მისი მეუღლე გვესრება ზარი ბედნიერება რომ აი ბატონ რომან როროა თვითონაც არიცის ვიცი ახლა რომ დიდ საყვედურს მივიღებთ რომ ეს რა გაგიკეთებიათო მაგრამ კიდე ერთხელ ვამბობ რომ ბატონი რომან როროა არის ის პიროვნება რომელიც ყველა საქართველოსი ხელის გულზე უნდა გავდეს და ამ თაობის ბევრი წარმოადგენს ვიცი ბატონი ზავები